am partis da am putut nebeli, am arătat ceva călător nu e ca. Salut, trebuie să salut, mătușe Bels. Mătușe, când poziția rogori, ai am săgânge bău dugumare băsând, dacă au șirebi, tu poziția certi națiile picropsrom, chel supleba, iacă nu zborotat săgânge bău dugumare băs, tu când certa chlebi tu aram băsă zrebas. Eha, bune brevi, albat, da gasa curițara risro, martul partes, absolvili, sarcem nu celia, cele nahusaris, octombrie sarcem de bimboa, hoibuli, da, absolvili, roes, mulțumul, ba, ratcum am de sata visot gamo i renos, da, e cados rom, is gasa cu trebuli confortul, irobe, eha, romușit, si sim hope, ba, rodesat, naglebia, controlis mecanismi, și sustebulia parlamentii, instituții urat, Mardu, dar ce nili politicuri velze, ca că eu cum mă rog, cum ne privim, ca să pot trebuie să zic unde am să mă iezre, să am stat și de aici, și zilul să fac cum dar ne el ne laiam regim și mi-o ahol de sarcem. Să am uitat, ați gata, dres, ahali versiaro, șeit, le bag idevertit, uite, ca că zic, de se sa gângă vom cum mă rog, bă, rog, să-ți dau urmai, parlamenti, ți-ai situat. Cu ei, sama stina sarcem în contextul cu ele, trebuie să Asta e unul dintre acestea, și uzrebeli am izgamurit cu a, mi-au hădăvat imisarom, instituția Davina Hotro, Martlac Ekime Bisalis Hmevit, Martlac Azugadu e bis Didina Celis Mahali Pashus Geblobit, dacă tita ulimo kalakis roli, hoțalia Mișolovani, ჩვენ მეტნაკლებად მაინც მშვიდობიანად გავიარეთ ეს გზა, არ არის ცუდი სურათი და ითვლება რომ ერთ-ერთი კარგი ესე ვთქვათ მოდელია. Აი, მაგალითად, ჩემთვის თუ მარი ამბობდა რომ აქ ნუ ხელისუფლების დამსახურება მაინც არ არის, ეს ექიმების დამსახურება და ჩვენი მოქალაქეების შეგნების და ნუ რაღაც გარემოებებისო. თქვენ ხედავთ აქ ხელისუფლების დამსახურებას? Ერთხელაც რა თქმა უნდა დიდი დოზით აქ ბევრმა სხვა ფაქტორმა უფრო იმოქმედა ვიდრე ეს არის ხელისუფლების ერთმნიშვნელოვნად დამსახურება. Ან დიდი როლი ქონდა თვითონ სამოქალაქო პასუხისგებლობას, ხო რომ არ გამოეჩინათ მოქალაქეებს ესოდენ მაღალი პასუხისგებლობა და არ გააზრებულიყო ეს საფრთხე არის ყველასთვის. Da, ar ყოფილიყო ესეთი დისტანცირება და იზოლაციის წესები და გარკვეული ესე ვქო პრევენცია ბუნებრივია ვერავით არის ზომები ამას ვერ უშველიდა. Ექიმების როლი და განსაკუთრებული მადლობა მათ ვინც მართლაც ღედაღამი მუშაობს და ძალიან ბევრი გააკეთეს იმ ადამიანებმა ვინც აზრებს იცავენ და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება პირველ ეტაპზე მიუხედავად იმისა რომ მაშინაც პრობლემური იყო და მე პირადად თავი შევიკავე იმდენად ამდენადაც სულიად სხვადასხვა ახსნა ჰქონდა მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერ-მინისტრს ერთი და იგივე საკითხზე რას გულისხმობდა პრეზიდენტის დეკრეტი ორი რადიკალურად განსხვავებული ახსნა მოვისმინეთ ბევრ კითხვაზე პასუხი არ იყო რა ჩემთვის არ იყო ეს დამაჯერებელი მაგრამ ეს შეზღუდვები მაინც საჭირო იყო ვერ გამოვრიცხავთ სრულად ეხა მართული პარტიის როლსაც მთავრობა აქტიური ჩანს მას დელეგირებული აქვს ეს დიდი ბატონო შეკითხვები რა გაქვთ ხელისუფლებასთან და აი პრემიერ-მინისტრი დაიბარა ნაციონალურ მოძრაობამ ფიქრობ თუ არა სწორია თუ არა ეს თქვენი აზრით და რა შეკითხვები გექნება თქვენ პრემიერ-მინისტრთან თუ მოვიდა ეს პარლამენტში ალბათ მოვა იმიტომ რომ კონსტიტუცია ვალდებულებს ეს არ არის მინდა მოვალ არ მინდა არ მოვალ ხო ვალდებულია და ეს ისეთი კომენტარები გაკეთდა რომ იქ რაღაც სპეკულაციისთვის ჭირდება ოპოზიციას და ასე შემდეგ მე შეჭუშებებარა რომ მოვა თუ არა როგორც არ უნდა არესიამოვნოს ეს მოწვევა პრემიერ-მინისტრის ან როგორი ახსნაც არ უნდა მოუძებნოს კონსტიტუცია ავალდებულებს და უნდა მოვიდეს. განსაკუთრებით ამბითარებაში არის აუცილებელი მისი მოსვლა პარლამენტში. რა არის კითხვები მთავარი? პირველი კითხვა, ისაც ყველა მოისმინა, აი მოქალაქეები, რომლებიც ხელოდებიან ამ დახმარებებს და ძალიან ბევრი ადამიანი გაჭირვებული თუნდაც ამ ერთჯერად დახმარების იმედად არის და აელოდება რა დოკუმენტები წარადგინოს, რა ცნობები მოაგროვოს, მეც მეკითხებიან, მირეკავენ, წერენ და აი რაღაცა ეს პირველი ჟანგბადივით არის მისაწოდებელი. საიდან ხდება ეს? პირველი კითხვა მაქვს, რას აკლდება და რას ემატება? რა რეზერვები და სად გადადის? სად არის დაწერილი დოკუმენტი? Da, belodemi, როგორც პარლამენტის წევრი, რომ ეს დოკუმენტი ბიუჯეტის კორექტირებული ვერსია შემოვიდეს პარლამენტში. Მეორე ეს არის გრძელვადიანი ხედვა.
როგორი უნდა იყოს თუნდაც ოქტომბრის შემდეგ პროცესი, იმიტომ რომ თუ და მიაქცევდით უცილობელ ყურადღებას, რომ 6 თვეზე იყო გადანაწილებული, რაც საარჩევნო კალენდარს ემთხვევა და არ არის ეს შემთხვევითი დამთხვევა, ეს სოციალური დახმარება, მაგრამ ოქტომბრის მერე როგორი ცხოვრობენ ეს ადამიანები, ესეც არის საინტერესო, ესეც არის ჩემი კითხვა. Are ძალიან კონკრეტული წინადადება, რაც მაქვს. Მგონია, რომ როდესაც მსოფლიოში პანდემია ცხადდება, ეს ვირუსი და ყველა ქვეყანა მობილიზებულია მასთან საბრძოლველად, იმსახურებს ესეთი საკითხი, რომ პარლამენტმა დროებითი კომისია შექმნას. ასეთი შემთხვევებისთვის თუ არ შექმნი, როდის უნდა შექმნა COVID-19-თან დაკავშირებით, რაც ნიშნავს რას, რომ მარტო ხელისუფლება კი არ უნდა იყოს წარმოდგენილი მთავრობის სხდომებზე. Parlamentში უნდა მუშაობდეს რამდენიმე კომიტეტი ჯანდაცვის, ეკონომიკის, ადამიანის უფლებების და სამივე ძალიან კრიტიკულად უნდა აკვირდებოდეს ამ პროცესს. მუდმივად უნდა ვისმენდეთ ინფორმაციას და ვაძლევდეთ რეკომენდაციებს. რა შეეხება პოლიტიკურ პროცესებს? ფიქრობ თუ არა, რომ ამ სიტუაციაში ოპოზიცია არის არათანაბარ პირობებში და რამდენად შეიძლება ვთქვათ პოლიტიკური პროცესები დაბრუნდეს მეტნაკლებად ნორმალურ კალაპოტში? Ალბათ, ეხლა მე რა დამეთანხმები, რა ვიცი, რამდენი არჩევნები გახსოვს, ხო, ბოლო წლების განმავლობაში. Მე ესეთი საარჩევნო გარემო არ მახსენდება. ხუთი თვე არის დარჩენილი, დაახლოებით ერთ თვეში დაიწყება საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება, ან დაიწყება, ან არ დაიწყება, ესეც საკითხია. Და თუ უკეთეს შემთხვევაში მიღებული იქნება ივნისი ან ივლისის თვეში, შეიძლება ეს ცვლილებები დამტკიცდეს. Ამას თანხმობა საარჩევნო კოდექსის ცვლილებებს. Ეს რას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ზაფხული ისე სრულდება, რომ ჩვენ მხოლოდ მაშინ გვეცოდინება, როგორი საარჩევნო წესებით მონაწილეობთ. Აი, რა თანაბარ პირობებზეა საუბარი, როგორ კონკურენტულ გარემოზეა საუბარი. Არ ვიცი, ეს რა არჩევნები იქნება, ძნელად წარმომიდგენია რაღაცა. Ძალიან არაპროგნოზირებადი რამ შეიძლება მოხდეს. არაპროგნოზირებადი რატომ? თუ პირიქით შეიძლება ხელისუფლებას ასეთ პირობებში გაუადვილდეს, თქვა გამარჯვების მიღწევა. ლოგიკით აქეთკენ მივდივარ და არაპროგნოზირებაში გულისხმობ, რომ იქ სადაც ყველაზე მეტად დაიმედებული ხარ და გონია, რომ აი ყველაფერი აწყობილია, აი იქ შეიძლება მოხდეს გაუთვალისწინებელი რამ. ხო, ну განსაკუთრებით ეკონომიკის თვალსაზრისით. Ხო, ჯერა რა ვითარება იქნება გაჭირვების კუთხით, არავინ არ იცის და ეს კიდევ გამოჩნდება. Რამდენად შეიძლება თქვენი აზრით რაღაც არჩევნების ჩატარებას ჰქონდეს პრობლემები ან საფრთხე, თუ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება გადადება მოგვიწევს არჩევნები? არ გამოვიცხავ ამასაც, მე რა ვიმე, იმიტომ რომ იმდენად ახლოს არის ეს კალენდარი ოქტომბრის არჩევნები და ჩვენ არ ვიცით საერთოდ კამპანია როგორ ჩატარდება. არ ვიცით საერთოდ როგორი იქნება საარჩევნო პროცესი. შესაძლებელია თუ არა ეს პირადი შეხვედრები, ხალხმრავალი შეხვედრები, თუ დისტანციურად უნდა მოხდეს ამ კამპანიის წარმოთვა. ძალიან რთული წარმოსადგენია ეს ყველაფერი. ფაქტია, რომ ჩვენ ორდინალურ ვითარებაში ვერ ვიქნებით. ამიტომ თუ არჩევნების ვადა რჩება იგივე და არ დადგება საკითხი მისი გადაწევის, რა თქმა უნდა, დიდი კარბლანში აქვს ახლა მართულ პარტიას და არათანაბარ პირობებშია ოპოზიცია. რა შეეხება შეთანხმებას, ხო, მანამდე ის შეთანხმება უნდა შესრულდეს, რომელიც შედგა დიპლომატების მონაწილეობით ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. მაგრამ ოპოზიცია, ფუსოთ, ხელისუფლება დღემდე ამბობს, რომ არანაირი პატიმრებზე იქ საუბარი არ ყოფილა. Თქვენ როგორც სპეციალისტ პოლიტპატიმრების საკითხებში მინდა კითხოთ, არის თუ არა ეს შეთანხმების ნაწილი პატიმრების გამოშვება? ხო, 8 მარტის შეთანხმება ყველა მიცის რაც იყო. იყო საკონსტიტუციო ცვლილებების მიღების საჭიროება ჯერ არ დაწყებულა და ამიტომ ეს არ ვიცით შესრულდება თუ არა. Და მეორე ნაწილი ეს იყო თავისუფალი გარემო, სადაც არ იქნება პოლიტიკური დევნა. არ დაარქმევს ხელისუფლება არასოდეს მათ პოლიტიკურ პატიმრებს, არ აქვს მნიშვნელობა ეხლა ამწუთა სახელის დარქმევას. ეხლა მთავარი შედეგი. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ოპოზიციის ბევრი ლიდერია სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული. ისინი ვინც საარჩევნო კამპანიის მონაწილეები უნდა იყვნენ. ამასაც შედეგი არ ჩანს ჯერ, ხო? Არც ერთი ნაბიჯი არ არის ჯერ გადადგმული, არც ერთი, მხოლოდ დაპირებების რეჟიმში და არავის არ გაგვიკვირდეს, თუ გაგმეორდება ის, რაც მოხდა პროპორციული საარჩევნო სისტემის დაპირების შემთხვევაში. Არც ეს არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ
Mi ar gămovrițcha, vigațeps care muzot însemt stune, baro mai e chava. Epidemia, virusia, atrosega, șeițoala vitare bada, când am xedut am xelșe gule băsat. Mi ar ce să argam micurde băsărom. Ce ar fi vitare băși, rode săt arab xelu virusi ședege bi arab prognozire bade. Politicuri virusi ședege bi arab prognozire bade, da ar vici trampuhte. Ba bidom, unda mi-am xvet nabici nabici me Cine s-au prezentat să tot să cântece, v-am văzut rom. Eclam goniam dar ce nu droșim nici nu lovani activ roba. Caxnam dar câte lisipți, simtăm stelobari romar do dar ce smartoli partea s-a gutat talata. Are gamoa se cântece obițare băș opna, dar mi-e nevoie de bat. Axal motivația, axal dinamica, pevri. Schișe să zdrăblobe, mi-e zălia nucir, schalt. Da, amitom, unda rogorbe galax ne vine, dar chiar și probleme și ceacetele simte. Da, și vede, am discuții așa, chvala tema ze, chvala probleme pur să câtixe, arăp cholt arcem de bze. Schișe zălia. Ha, când să când gemot gomare ba tu ikna, tu debate bi parlamenti da să șem de, pact obrivat, ha, am cola fers mocle bule ikne bit. O să gângem obgobarova, arnișteam strămar, mușoapte spalomete, arnișteam informații, arnișteam votez debate, arnișteam șezgudweb, magram este arnișteam se spalomete, urebde staurubas, șorita, da, vreau dar pe sara catepte, da, israț mohta, să gângem obgobarova, scagzelul bistros, mei vedem absolut, arasode se sahar mohte, ma chem zotistrom, kitho bistas, mișe sa se blubatski arnises. Deputatul a spus că este un regulament, iar ძალიან დიდი შეცდომა, რომ ar შეიძლება parlamentul să utilizeze, შენ ისე მიიღე გადაწყვეტილება, გააგრძელებ თუ არა საგანგებო. Da, nu, plus, mi se pare ar mușaos, ca parlamentul factobrivat. Anu, is, ertfel, ce ikriba, da, am taurda. Da, ce ar შეიძლება, evitor, și rat, nu, ca să magali, ca să-i zelade, Aram, holot, corei, zonezi, opus arma de bulițare, COVID-19, am de zolă, sunt opoziția, se specialul comisia, romeli, ce credeți, COVID-19, dacă am și rebit, de pe. Am comisia, am raunda gache, sunt gamoidzi, eu sunt rame, tu raunda gache. Rasa gache, sunt comisia, am comisia și. Ho, ai concretul ades comisia, rasa gache. Economic, ce am dat Swiss, Adam este supremis comitet, am dat Gelebi, opoziția, supremi sunt peste opoziție. Mudumim regim și hteba i posmenevi. Ca hilbebi, informații smireba, cu recomandație viscațema, ad control, sahor, sielepstrom, isvisați mise supleba, am taurobas, ca sa cu trebuli mandati, ar muhte sa mandati sporotat la muhele. Am tot mudmiu pe se uciat hei. E sa zlier berke, din oi mokal kem scondet gans darom. Ikrobe polițel va da magiari ma, distanțiul sa sa martul și roiuluț amicoane da. Distanțiul ira, dar distanțiul ira, e bună, e distanțiul ira, sa ar tot sa ar sa martul ia numise elemente viscat, da zlili. Ai pihat sa mai zuhurem, sa mkoi la pers, acvirdeba, arbitristuale, da tu sa ceru ce ai reva, e mokal kem. Parlamentul, ho, este armat de genero, mi-i sihmare, ho, pe ideea că armat de lobby de organ. Am de comitet, mi-a părat și ce parlamentul, are în repisare contul. Nu știu, am cam din arăt, am avut doar chartul eu, cu ce am dat sus comitetul chartul, dar ce anul chartul eu, cu asta comisie și da, vahor, am taurul ăsta în ertat mușov, am să chit hebze. Parlamentul mușova, Israel m-a din arăt, cancelarea și reieși de un zahebe, în combahize, scavit, la statusul pe care au petruit. Pentru că parlamentul este cevre, parlamentul este ghid cevre, rota somentul, taurul este tomase, este parlamentul este control. Ia, pini ghid hoara, taurul vor vedea că este parlamentul, este hoara, când e parlamentul este rost. Parlamentul unde e zah, este taurul, va simi doar argari și alte bulim, taurul va parlamentul, dar parlamentul e halptan. Dar e zah, asta e instituțiuri, e se bizdat sua. Sahamci poebrio, bishaz gasma, da, Constituția spate mi se ma. Da, trebuie să se ticanți, da, absrom, rece erti, ko e utreba, gahta, parlamentul taurul, sta utreba, din ara ce scai în celă, da, ce deba, da, ra, e sa ne sa parlamentul controli. Ar esmi drugul. Nu, ar se esmi, sa, ko la ze cargatari, e ha, e controli, sa, mi-ați obilio, din ara ce am bubda. Te idi, mama, adluba, kada se naši monaci lobistuis, eka beselia, partia samartlian lobistuis, lideri, iho, čuani stumari, čuani šemdegi stumari ikneba, resuleguri partijis, tam putznebeli, batoni David Berdzenišvili, mastan čartu as ramdeni, vecuci šem voktava, zavit manam de, ševec tebi.